მოგესალმებით. მომავალი ტივის ეთერში გადაცემა სპორტის სამყარო და მე მისი წამყვანი ამირან ზაწონავა ვარ. დღეს ჩემი გადაცემის თემა არის თბილისი 2015, ანუ ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი, რომელიც ჩატარდა თბილისში ზაფხულში. ჩემ სტუმარს ქართული სპორტის აქტიური გულშემატკივარი ნამდვილად იცნობს მე მგონი უკვე, თუმცა მე მაინც გაგაცნობთ მას, ეს გახლავთ თბილისში 2015-ის ერთ-ერთი ტრიუმფატორი და ოქროს მედალოსანი ძიუდოისტი ეთერ ლიპარტელიანი. ეთო, მოგესალმებით პირველ რიგში. მოგესალმებით. ვიცი რომ გადატვირთული გაფიკი გაქვს და მადლობა მინდა გითხრა იმისთვის, რომ მოახერხე და მოხვედი მაინც ჩემთან დღეს გადაცემაში. მოდი, პირველ რიგში მოგვიყევი შენზე რა შევია საქმიანობით ხარ დაკავებული. მე სპორტის თქვენ მოგეხსენებათ, ძიუდოისტი ვარ და ვარჯიშობს ისა ძიუდოზე. დილით ოფიციალ დავბივარ ხოლმე. შემდეგ ვარჯიშე მივდივარ ხოლმე საღამოთი. გადატვირთული გრაფიკი მაქვს, რა თქმა უნდა, უნდა დავიშენო ხოლმე, ახლა დავდივარ ხოლმე იქით-აქით, შემდეგ კარგად ვერ ვარჯიშობ ასე რომ. ანუ სხვა რაღაცებს წარჩევა ხოლმე დროს სპორტი და უჩა. არა, სხვა რაღაცებია. სწავლა, სკოლა, ასე შემდეგ. სკოლაში ამჟამად ვერ დავდივარ, ვერ ვახერხებ სიარულს ხან შეკრებებზე დავდივარ თოლმე შეჯიბრები და ამჟამად ვერ დავდივარ, ხელს მიწყობს ლენტეხის ნომერ 2 საჯარო სკოლის დირექტორი ნატალია ჯანხოთელი და ვერ დავდივარ რა სკოლაში. გასაგებია. აა, დიდხანი არა ციუდოში ვარ, შო. ციუდოში 7 წლიდან ვარდიშო. კეთილი ხანია. და თავიდანვე ესეთი იყო შენი გადაწყვეტილება, რომ ძიუდოისტი უნდა გამოსულიყავი? არც ისე, თავიდანვე ესე ძალიან მომწონდა ეს სპორტი. შემდეგ რომ ნახე 2004 წელს მეც პატარა ვიყავი, იყო ოლიმპიური თამაშები და მან ისა სურამზია დავარი გახდა ოლიმპიური ჩემპიონი და შემდეგ მეც მომეწონა მან ჭიდაობა. შემდეგ პატარა ვიყავ, მაგრამ უფლებას არავინ არ მაძლევდა. 7 წლის რომ გავხდი, დედა სახლში არისო, ისა მამაჩემი ესპანეთში არის და ჩუმაჩევედი რა ძიუდოზე. დედა მარიცოდა ეგ და რო ჩამოვიდა უკვე მე ძიუდოისტი ვიყავი. დედა ძალიან არის ამონა ეს ამბავი რომ მე უკვე ძიუდოზე ვიყავი და ძალიან გული დასწყდა რა სვიდამთ. ისა მამა ძალიან უდოდა რომ მე ძიუდოისტი გამოვსულიყავი, ასევე ბიზაჩემიც ეთანხმებოდა ამ აზრს. მაგრამ ალბათ დედა უკვე აღარანანობს ამას და პირიქით ვედნიერი იქნება, რომ დედა შენ ასე წარმოგებული ხარ. არა, ეხლა ნამდვილად აღარანანობს დედა, მაგრამ ძალიან ისა უნდოდა რომ გამოვსულიყავი ძიუდოდან და სწავლით დავკავებულიყავი ან რამე სხვა სპორტით. და მაინტერესებს, მაინც ვინ მოახდინა ესე დიდი გავლენა იმაზე, რომ შენ ძიუდოზე შეხვედი? ხოლო ეს ხოლმე ხოლმე შენი გადაწყვეტილება იყო, თუ თქვა მეგობრებს ადიოდნენ მაგივიცხებს? მეგობრები არ დადიოდნენ, სვანეთში ვიყავი და მანდ გოგო არავინ არ იყო, ბიჭები ვარჯიშობდნენ და მე ძალიან მომწონდა ეს სპორტი და შევედი მანდ 7 წლიდან 10 წლამდე ბიჭებთან ერთად ვარჯიშობდი ხოლმე და შემდეგ თბილისში წამოვედი, ბიჭაჩემა წამომიყვანა აქ და აქ გავარჯე ვარჯიში. ამჟამად თბილისში ცხოვრობ? კი, ამჟამად თბილისში ცხოვრობ ბიჭასთან ერთად. კარგი და ხო უშუალოდ ოლიმპიადაზე გადავიდეთ. მაინტერესებს პირველ რიგში საქართველოს დელეგაციიდან რამდენი გოგონა მონაწილეობდით? საქართველოს დელეგაციიდან 4 გოგონა მონაწილეობდით. აქედან ეს კონკრეტულად ძიუდოში? კი, ძიუდოში, აქედან 3 გოგო მედალი გავაკეთეთ. დიახ, და რა პრინციპით მოხდა თქვენი შერჩევა? ჩვენი შერჩევა უცხოეთში იყო ხოლმე, უცხოეთში იყო შეჯიბრები და მანდ ვინც უფრო კარგად იასპარეზებდა, ვინც უფრო კარგად გამოვიდოდა, აქედან არჩევდნენ გოგოებს და ეს 4 გოგო აგვარჩიეს. და შენი წარმატება კონკრეტულად რომელ ქვეყანაში ან რომელ შეჯიბრებაზე იყო, როდესაც აგვარჩიეს შენ შემდეგ? მე რუმინეთში ევროპის თასზე ავიღე მეორე ადგილი, ასევე მე ისაო იცოდნენ ალბათ, არ ვიცი, საქართველოსზე სულ პირველ ადგილები მქონდა, რამდენი საქართველოს ჩემპიონი ვარ და არ ვიცი აბა. და სამე სპორტმენო, უკვე სამა სპორტმენო უბრალოდ საქართველოს ნაკრებს მედალი მოუპოვა თავიდან ნატალია ეფშიძემ, აგვახარა ბრინჯაოთი, შემდეგ კი მოხდა ის რაცაც, მოდი თქვათ სიმართლე, რომ ნამდვილად არავინ არ ეღოდებოდა, იმიტომ რომ ქართულ ძიუდოში ქალების გამოსვლა მაინც ძალიან წარმატებული არ ყოფილა. და ეს რა თქმა უნდა ქართული ძიუდოს ისტორიაში ამის შემდეგ ოქროს ასოებით შევა და პირველი სერიოზული წარმატება ეს მათთვის.
და ძალიან სასიხარულოა, თქო უნდა ისმართიო თქვენ ხარჯზე. ჩვენგან სამ медаლს, რა თქმა უნდა, არავნელო და ჩვენ რო ერთი медаლი აგვეღო, რა თქმა უნდა, სინც არანაირი მნიშვნელობა მესამე ადგილით რომ აგვეღო, ესეც სასიხარულო იქნებოდა, მაგრამ მოხდა ის სასიხარულო ფაქტი, რომ ჩვენ სამ медаლი ავიღეთ, აქედან ორი ოქრო და ერთი ბრინჯაო. ის რომ ქართულ სპორტში ძიუდო ყოველთვის ერთ-ერთი გამორჩეული და რაც თავარია წარმატებული იყო, მაგრამ ეს ყველაფერი აქამდე მხოლოდ მამაკაცების ხარჯზე ხდებოდა და საინტერესოა შენი აზრი მასთან დაკავშირებით, თუ რატომ არის ქართალთა ნაკრები ძლიერი და რატომ არ ახერხებდა ხოლმე წარმატების მიღწევა? სასიფო არჩი ეს თავიდან სუ საფიჭების სპორტი იყო, კაცების სპორტი იყო და ქალებს არ აქცევდნენ ყურადღებას. ეხლა ყურადღებასაც აქცევენ, ვარჯიშობთ, თავსაც არ ზოგავთ, რომ ბევრ წარმატებას მივახციოთ და ჩვენი საქართველო ვასახელოთ, ჩვენი სამშობლო ვასახელოთ. და ეს ანუ მაინც ასე თუ ისე იმის ბრალი გამოდის, რომ ეს ძიუდო უფრო შედარებით კაცების სპორტია, ერთი შეხედვით ესე ჩანს და თან მიუმეტეს საქართველოსი როდესაც ხდება ეს ყველაფერი, ჩვენი ქართული მენტალიტეტი ცოტა სხვანაირად უყურებს ხოლმე ამას. ოჯახში თავდა თავიდან ამიტომ იყო წინააღმდეგი. კი, რა თქმა უნდა, თავიდან დედაც იმიტომ იყო წინააღმდეგი, რომ გოგოები არ ვარჯიშობდნენ სვანში, მარტო ბიჭები იყვნენ და ბიჭებთან ერთად ვარჯიშობდი ხოლმე. მან შეჯიბრზეც გამოვიდიოდი ხოლმე ბიჭებთან ერთად, უგებდი ხოლმე ზოგს და არ იყო, დედა წინააღმდეგი იყო, რომ მე არ უნდა მეარა ძიუდოზე, მაგრამ მამამ დამეხმარა, რომ ეს დედა დაეყოლიებინა და შემდეგ ყველა მიცით უკვე რა ცოტა და ძალიან ბევრ წარმატებას მოგოდებით კიდევ შენგან. კარგი, მოდი დავბრუნდეთ ოლიმპიადას და მოგვიყევი როგორ გაიარე საერთოდ ფინალამდე და როგორ გაიმარჯვე შემდეგ, რომელი ქვეყნის სპორტსმენები დაამარცხე, განსაკუთრებით ვისთან გაგიჭირდა და ასე შემდეგ. პირველი შეხვედრა ჩეხ ვერაზე მანოვასთან, მან ისა მაგას შევხვდი რუმინეთში ფინალში გადასასვლელი. პირველი შეხვედრა გამიჭირდა, სხვათა შორის ვაგებდი, ორ გავრცელებას ვაგებდი და ბოლო წამები იყო დარჩენილი და სამი ქულა უღე პირველ შეხვედრას გადავლახე. შემდეგ მაკედონელს შევხვდი, მაგასაც გადავლახე. ყველაზე ძალიან გამიჭირდა ფინალში გადასასვლელი ემილია კალეროასთან, ისა ევროპის მოქმედი ჩემპიონი, ასევე მსოფლიოს პრიზიორი და შეჯიბრებზე ყველგან პირველი ადგილი ჰქონდა, ასევე ჩემთვის მონაგებიც ჰქონდა და ძალიან გამიჭირდა. მაგრამ ალბათ აქ ისიც დაგეხმარა, რომ საქართველოსი იყო ჩემპიონატი, რა თქმა უნდა ეს რაღაც ორმაგი სტიმული იყო შენთვის და ქართველი გულშემატკივარიც, რომელიც აქტიურად გულშემატკივრობდა, ძალიან მოკლედ საბოლოოდ ისე გამოვიდა, რომ იმდენი გულშემატკივარი მოვიდა ძიუდო საყურებლად, ეს დარბაზი საბოლოოდ არ ეხო მოკლედ ამ გულშემატკივრებს და ეს რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნო იყო და თქვენც დაუფასეთ გულშემატკივრებს ეს ყველაფერი და ძალიან წარმატებულად გამოხვედით. კი, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნო იყო, ძალიან დამეხმარა გულშემატკივარი, ამდენი გულშემატკივარი რო იყო, სტიმულს მაძლევდა, სულ სხვანაირად ჭიდაოდი. ასევე საქართველოსიც რო იყო, უფრო მეტი პასუხისგებლობა ჰქონდა, რომ ვისა медаლი, ოქროს медаლის ხვირთვის არ გამეტნია და ძალიან დიდი პასუხისგებლობით ჭიდაობდი, არ მიდოდა ვინმესთვის დამეთმო შეხვედრა და ასეც მოხდა, არავის დაუთმე შეხვედრა და ოქროს медаლი საქართველოს. სულ რამდენი შეხვედრა მოიგე ეს საბოლოოდ? სულ 5 შეხვედრა მოიგე. და რასაკვირველია, თითოეული სპორტსმენი, განსაკუთრებით კი ქართველი, ყოველთვის გამოდის მოსაგებად, ეს ასეა და 100%-იანი წარმატება მოხდება ხოლმე მას, მაგრამ რეალურად მიგაჩნდა რომ შეიძლება ოქროს მედლის აღება? კი, რეალურად მიმაჩნდა რომ შემეძლო ოქროს მედლის აღება და ყოველთვის გავაკეთებდი იმისთვის რომ მე ოქროს მედალი ამოვიღო და სხვისთვის არ გამეძნია. და რამდენად შეგიწყო ხელი ამ წარმატებებში მწვრთნელების დელეგაციამ, რომლებიც მთელი ტურნირის მანძილზე თქვენთან ერთად იყვნენ და ერთ-ერთი უნდა აღნიშნო აუცილებლად, ეს იყო ოლიმპიური ჩემპიონი ირაკლის ერეკიძე, რომლის გამოცდილებაც ალბათ ძალიან დაგეხმარეთ რა. ირაკლის ერეკიძე მოგეხსენებათ, ბიჭების მწვრთნელი არის ჩვენ, ისა ჩვენი მწვრთნელი გიათენაძე და კახაბერ მოცრაძე არის. ესენი გვავარჯიშებდნენ ჩვენ ისა შეკრებებზეც ვიყავით, ასევე
ძალიან დამეხმარნენ წვრილები ისა სხვა ტკაზე რომ გამოვდიოდი ხოლმე კარნახობდე რა უნდა გამეკეთებინა როგორ უნდა იმას ვკრა და ძალიან დამეხმარნენ ისე როგორც ვიცი იქ სეკუნდოს არ ვფიქრობ რომ კარნახსო არა აქ თქვა რა თქმა უნდა კარნახში თოცა შესონება იქნება ხოლმე მატის რო იყვია ხოლმე ასე ვთქვა ჩიდაობაში მატი ანუ გაჩერება რო გაგვაჩერებენ ხოლმე მაშინ შეუძლიათ გვიკარნახონ რა გავაკეთოთ და შემდეგ ჩვენს ესე ვიქცევით ხოლმე ვაკეთებთ ხოლმე და შენ ამ დროს იყავით 15-ის ხო? კი 15-ის და თუ არ ვცდები ფინალში შენზე 2 წუთი უფროსი როგორია და ამოც კი მეც სპორტსმენი ვიყავი და ძალიან დიდი ხანი გამომდიოდი სპორტის სხვადასხვა სახეობებში და ვიცი რომ ასენთან საკში განსაკუთრებით 2 წელი კი არა 1 წელი და თვეებიც კი ძალიან დიდი სხვაობაა და ეს აორ მაგებს შენს წარმატებას ამდილად, იმიტომ რომ 2 წლის შემდეგ შენ გაცილებით უფრო ძლიერი იქნები და აღზრუნებული ვარ. კი, რა თქმა უნდა, 2 წლით დიდ შევხდი. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ სასახში 2 წლით დიდ რო შეხვდები, ძალიან ძლიერი იყო ისა ფინალში გადასასვლელ შენ შეხვდი ემილია კანეროს, ძალიან ძლიერი იყო, მაგრამ დავამარცხე. და მაინტერესებს როგორი იყო შენთვის გამარჯვების უკვე მეორე დღე, როდესაც გაიგვიძა და გაიასრულა შენ ოლიმპიური ფესტივალის გამარჯვებული. ბევრად ცნობიერებდი რა ხდებოდა ჯერ, აზე ვერ მოვიდი რამოდენიმე დღე. არ ვიცი რა როგორ გიქათა, აზე ვიყავი რა ხდებოდა, მე ოლიმპიური ჩემპიონი ვიყავი, მაგრამ შედეგ გავაცნობიერე რამოდენიმე დღის შემდეგ და ქუჩაში თუ გცნობენ, ეს მაინტერესებს, ან როგორ ხდება ხოლმე ხალხი. კი, ცნობენ ხოლმე ქუჩაში, ზოგი გამარჯვებას მეუბნება, ზოგი მერმის, კი მესალმებიან, რა თქმა უნდა. და აუ ძალიან დიდი სიტყვას მომდის რა ქართული ხალხისგან. კი. კონკრეტულად ძიუდოს დარბაზი საქართველოში არ არსებობდა რა. არ არსებობდა, არ ქონდა ძიუდოს დარბაზი და ხანსად ვარჩიოდი ხოლმე, ხანსად, ეხლა კიდე ძიუდოს. კი, ეხლა დაგრჩება ძიუდოს დარბაზი გოგონათა ნაკრებს და მან ვარჩიოდი ხოლმე. ისა გოგონათა ნაკრებისგან თუ ელოდები, თუ არიან ისეთი სპორტსმენები შენი აზრით, რომლებიც ძალიან დიდ შედეგს დაგებენ ცოტა ხანში? კი, რა თქმა უნდა, არის სოფო სომხიშვილი, ძალიან უძლიერესი სპორტსმენი არის. წვრთნელებს ჯერავთ, რომ იგი უძლიერესი სპორტსმენი გამოიყენეს ამჟამად ასპარესობს ძიმეწონით კატეგორიაში და ძალიან დიდი იმედი აქვს წვრთნელებს. წელსაც ჰქონდათ მისი იმედი, მაგრამ მან სამწუხაროდ მხრები იტკინა, რადგან პატარა არის და ძულები არა გამაგრებული. მხრები იტკინა და ვერ შეძლო შედეგის გაკეთება ოფიციალურ შეჯიბრებზე, მაგრამ მომავალ წლისთვის ველით მაგის შედეგებს. ასევე ყავს მარიამ ჯანაშვილი და კიდევ ძალიან ბევრი სპორტსმენი, ვისიც ერთ-ერთი სპორტსმენი მახსენდება, რომელიც შენ აქტიურად გულშემატკივრობდა იქ გულშემატკივრებიდან და ის ასაკი არ იყო მას უბრალოდ იმისთვის, რომ მიეღო მონაწილეობა უკაცრავად სახელდება. მარიამ ჯანაშვილია. დიახ, დიახ. კი, რა თქმა უნდა, ეგეც ძალიან კარგი სპორტსმენი აქვს ჩემწონთ კატეგორიაში ასპარეზობს. სანამ ოლიმპიადა იქნებოდა ორი კვირით, სამი კვირით არ და მაგან ევროპის ჩემპიონატზე მესამე ადგილი აიღო მან, მეც ვასპარეზობ, მაგრამ მე მან შედეგი ვერ გავაკეთე. ისა ესე ძალიან მაგარი გოგო არის და მაგისიც შეერავთ ტრნელებს, რომ უდიდეს ფერწალებზე იყო. კარგი, ნელა დავასრულე ჩვენი გადაცემა და მე უკვე მივხვდი მომდე ჩვენ სამომავლო გეგმებს, ეს იქნება მხოლოდ ან მხოლოდ ძიუდო და სპორტი, ხო? კი, რა თქმა უნდა. ძალიან სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, ეს და იშვიათია საქართველოში და ამ მხრივაც დასაფასებელი ხარ, რა თქმა უნდა. შენ მე მინდა გისურვო წარმატებები და ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ 23 სექტემბერს ეთერი 16 წელს გახდა. მე მინდა მოგილოცო აქვე დაავადების დღე და გისურვო უამრავი წარმატება შენს კარიერაში. ჩემი გადაცემის ეს ნაწილი კი დასასრულს მიმოახლოვდა. მე მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით, ნახვამდის.